წლების განმავლობაში არაბიძეების მრავალშვილიანი ოჯახი სოფელ ცუცხვაჩი ავარიულ სახლში ცხოვრობდა. გაუსაძლის და საცხოვრებლად საშიშ პირობებში იზრდებოდა ხუთი არასრულწლოვანი გოგონა, რომელთაც გარდა ყოფითი პრობლემებისა და საკვების სიმწირისა მინიმალური საჭიროების ნივთებიც არ გააჩნდათ. თუმცა ამიერიდან აღნიშნულ ოჯახს ცუცხვაჩი ახალი საცხოვრებელი ექნებათ. კომპანია Redcom და პირადად მისმა დირექტორმა მირიან ქათამაძემ მათთვის ორსართულიანი სახლი შეიძინა და ოჯახის უფროს პირად საკუთრებაში გადასცა. რა ვიცი რა, ისე უზომოდ გახარებულია, რომ შეიძლება ვერც ვამბობ ხატა იმ სითბოს, რაც მირიანმ გააკეთა. დიდი მადლობელი ორ და ღმერთი იყოს მოწყალე, რომ აი თემშულები მეგონია ნორმალურ ზამთარზე ათენი. ძალიან გაჭირებულად, რა ვიცი, როგორც მიჩერებოდი თქვენ ახლა მის ოჯახს, შეათ ჩვენთან იყვნენ ბავშვები, რა ვიცი. კარგი, ისე ყველა მეძგული დამწდა, ისე რომ წამოიდნენ, ჩემს წინ ცხოვრობდნენ იქანა და ძალიან მიჩეული ვიყავი ბავშვებს. ახლა უკვე არაბიძეების ხუთშვილიანი ოჯახის თითოეულ წევრს საკუთარი საძინებელი ექნება. ბავშვები მეცადინეობას და თავის მოვლას კი უკეთეს პირობებში შეძლებენ. ამიერიდან მათთვის ახალ სახლში ცხოვრება უსაფრთხო გახდება.